გასულ წელს ჩვენ ბიზნეს სკოლაში მნიშვნელოვანი ცვლილებები განხორციელდა. პირველ რიგში აღსანიშნავია, რომ მთლიანად განახლება მოხდა პროგრამის. ჩვენი ბიზნეს სკოლის სწავლების მეთოდი დამყარებულია кейსების სწავლის მეთოდზე, რაც იგულისხმება, რომ დღევანდელ გლობალურ გარემოში ფაქტიურად რეალურად მენეჯერები იღებენ გადაწყვეტილებებს, რომელიც დამყარებულია ბიზნეს გარემოს ანალიზზე, ცოდნაზე და შესაბამისად ჩვენ ბიზნეს სკოლაშიც სწავლების მეთოდი აგებულია იმგვარად, რომ რეალურად ჩვენ დამთავრებულებს მენეჯერებს შეეძლოთ გარემოში ანალიზის ჩატარება, ბიზნეს გადაწყვეტილებების მიღება, რომელიც დამყარებულია ზუსტად ცოდნაზე. ამიტომ ჩვენი სწავლების მეთოდი მთლიანად დამყარებულია кейსებით სწავლებაზე, რაც იგულისხმება, როგორც სოფლიოში წამყვანი კომპანიების кейსების განხილვა, გაანალიზება, გადაწყვეტილებების მიღება, ასევე ქართული გამოცდილების გაზიარებაც. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი, რაზეც ასევე ჩვენი სწავლის მეთოდია დამყარებული, ეს არის რაც შეიძლება მეტი პრაქტიკული კურსები. ჩვენ დავამატეთ ძალიან ბევრი ახალი კურსი, რომელშიც იგულისხმება ის პრაქტიკული გამოცდილების გამოტანა, რომელშიც ქართულ ბიზნესს გააჩნია. ამისთვის მოვიწვიეთ საქართველოს ერთ-ერთი ყველაზე წამყვანი სპეციალისტები, რომელიც საკმაოდ დიდ კარიერულ წინსვლას მიაღწიეს სხვადასხვა წამყვან კომპანიებში, რომლებიც საკუთარ გამოცდილებას გადასცემენ ჩვენ სტუდენტებს. არის ძალიან ბევრი პრაქტიკული საგანი, რომელსაც კითხულობენ კონკრეტული მენეჯერები, სხვადასხვა ბანკების წარმომადგენლები, კომპანიის წარმომადგენლები, რომელიც გარდა თეორიული ცოდნისა გადასცემენ იმ პრაქტიკულ უნარებს, რომელიც რეალურად დღეს ქართულ ბიზნესს გააჩნია. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი გარდა სწავლების პროცესისა, ჩვენ თვლით, რომ ეს არის მომავალ მენეჯერებს აუცილებლად უნდა ჰქონდეთ კვლევის გამოცდილება, იმიტომ რომ დღევანდელი გლობალური გარემო, დღევანდელი ბიზნეს გარემოს გადაწყვეტილებები დამყარებულია სწორედ ინფორმაციის მოძიებაზე, გაანალიზებაზე და გადაწყვეტილების მიღებაზე. ჩვენ შექმნით ილეონი ბიზნეს რევიუ ცენტრი, რომელშიც 1000-ზე მეტი დღეს სტუდენტია ჩართული, რომელიც ყოველდღიურ რეჟიმში ჩართულია სწორედ ესეთი კვლევების ჩატარებაში, პრეზენტაციების მომზადებაში, გაანალიზებაში, რომელიც საკმაოდ მნიშვნელოვნად მათ დაეხმარებათ სწორედ ინსტიტუტის დამთავრების შემდეგ უკვე რაც შეიძლება სწრაფად ადაპტირება მიახდინონ კომპანიებში და რაც შეიძლება სწორი ბიზნეს გადაწყვეტილებები მიიღონ. ეს აღნიშნული კვლევები, რომელიც ჩვენი სტუდენტები არიან ჩართული, დღეს საკმაოდ პოპულარულია გარდა სტუდენტებში, ასევე თვითონ ბიზნეს გარემოს ჩვენ თვლით, იმიტომ რომ ჩვენს მიერ ჩატარებული კვლევები იბეჭდება სხვადასხვა გამოცემებში, სხვადასხვა ვებგვერდებზე და ერთ-ერთი ჩვენი მნიშვნელოვანი წარმატება სწორედ ის არის, რომ სოფლიოში ცნობილი და აღიარებული ჟურნალი Forbes-ი სწორედ ჩვენ კვლევებზე დაფუძნებით გამოდის და ჩვენ ამაყივათ ამაში, რომ ზუსტად ჩვენი სტუდენტები მონაწილეობენ ამ კვლევების განხორციელებაში. გარდა კვლევების პროექტისა, ერთ-ერთი მნიშვნელოვან ასევე მიმართულება ჩვენ თვლით, ეს არის სხვადასხვა გაცვლითი პროგრამები სხვადასხვა წამყვან საერთაშორისო უნივერსიტეტებში. არსებობს ჩვენთან საკმაოდ რამდენიმე წელი ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პროექტი, რომელიც მოიცავს პოლონეთში ჩვენი სტუდენტების გასვლას. გასული წლის ბოლოს დაიწყეთ საკმაოდ ჭიდრო თანამშრომლობა ჰოლანდიასთან, რომელშიც სწორედ კიდევ დამატებითი ასეთი გასვლითი პროგრამები გაჩნდა და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ამ გასვლით პროგრამებში კიდევ არსებობს როგორც გრძელვადიანი პროგრამები, ისევე მოკლევადიანი, რომელიც ვიწრო სპეციალობებში, ეს იქნება პროექტების მართვაში, HR-ში და სხვადასხვა პროგრამებში მიიღონ ესეთ მოკლე დროში სწრაფი გამოცდილება. ჩვენი ბიზნეს სკოლა გახდა Harvard-ის ბიზნეს სკოლის კონკურენციის ინსტიტუტის წევრი, რაც იგულისხმება როგორც დახმარება ჩვენი სამაგისტრო პროგრამების უფრო განვითარებაში, ჩვენი პედაგოგების კვალიფიკაციის ამაღლებაში და რაც მნიშვნელოვანია გლობალური კვლევების ჩართვაში მთელი მსოფლიოს მასშტაბით, რომელსაც ასევე ჩვენი ბიზნეს სკოლა მიიღებს მონაწილეობას. ჩვენ თვლით, რომ გასული წელი მართლაც მნიშვნელოვანი იყო, საკმაოდ ბევრი პროექტი განხორციელდა, ასევე ძალიან ბევრი საინტერესო პროექტი გვაქვს, რომელიც მომავალ წელს განხორციელდება. მაგალითად, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პროექტი, რომელსაც ვიწყებთ, ეს არის სწორედ Forbes-თან ერთად ერთობლივი კლუბის შექმნა, რომელსაც იგულისხმება სწორედ უკვე როგორც სხვადასხვა ბიზნეს წარმომადგენლების, სხვადასხვა საერთაშორისო ექსპერტების მოწვევას და იმ გამოცდილების გაცვლას და გაზიარებას ჩვენი სტუდენტებისთვის და პროფესორებისთვის, რომელიც შეიძლება მათთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყოს.